I'll get some of this. Yeah, after we're this after we're on this one. Pasta di corsi. Stop talking to me. So Alia. Rattai, barattai. No, quello da imitoli, imitoli. Da barattai. Però Zalli è cattivo. Momma Valli. Да, ату харсас дамичерта мере парламентчи викневи мере кизе бევრი საქმე გვექნება ერთად საკეთებელი მოგესალმებით კოალიცია ქართული ოცნება არჩევნებში ისი გეგმა არსებობს გამარჯვების პროგრამაზე ამიტომ დაგეგმებით ჩვენი ყოველი კანდიდატის წარმატება არის ძალიან მნიშვნელოვანი ამიტომ არჩევნებამდე დარჩენილ სამიოდე კვირაში ინტენსიურად მუშაობთ ყველა ოლქში ყველა კანდიდატი და მეც მოვედი თქვენთან შესახვედრად საბურთალოებთან და იმის გასარკვევად თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენ რა აზრი გაქვთ რა არის გასაკეთებელი ამ ქვეყანაში რა არის შესაძლებელი რა არის გასაუმჯობესებელი ეს კოალიცია ქართული ოცნება თავაზობთ ყველა ოცნების ასრულებას სრულიად საქართველოს ოცნების და თითოეული ჩვენგანის და ამისთვის საჭიროა შევაგროვოთ ეს ოცნებები აი მეუბნებიან რომ ერთი ყველაზე დიდი ოცნება ხელისუფლების შეცვლა. თანახმა ვართ? თანახმა ვართ. თუ ვინმე სხვაგვარად ფიქრობს, აქვს მოსაზრება, არგუმენტები რომ არ არის საჭირო ხელისუფლების შეცვლა, ჯობია ვიცეთ საშუალება ამ ხალხს კიდევ 4 წელი, 5 წელი მართონ ქვეყანა, ძალიან გხოთ აი აქ მობრძანდეთ და პირველ რიგში თქვენ მოგისმენთ და იქნებ თქვენ ჩვენს გადაგვარწმუნოთ ვინმე. Who are these assets in me? I bought you at the desk. I should swallow to Michel with you. The coalition Amatusunda Shield Swallow, that commander. Amatusunda Shield Swallow, him to room. ბევრი რამეა შესაძლებელი უკეთ. ახალმა ხელისუფლებამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიწყოს ახალი ქვეყნის მშენებლობა. აი თავიდან რო იწყებს ხოლმე ყოველი ხელისუფალი საქართველოს შენებას და ახლიდან იწყებს ქართველი ერის რაღაცა გადაკეთებას, გადმოკეთებას. შემდეგ კოალიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ სახელმწიფო ორგანოებმა აღძრეს 100-ზე მეტი საქმე. მიიწევთ ჩვენი ხმა. მარტო სახეზე დაგვირაღოთ რამდენი ვიქნებ და პირველში ნაცვლად მიიღებენ ისინი ჩვენს მას და გავიმარჯვებთ და ერთხელ და საბუთოთ